ტურნირში, რომელიც ვალერი მგელაძის ხსოვნას მიეძღვნა, 16 საჯარო სკოლა იღებდა მონაწილეობას. ფინალურ შეხვედრაში ქალაქ ოზურგეთის მეორე საჯარო სკოლის და დაბა ნარუჯის საჯარო სკოლის გუნდები შეხვდნენ ერთმანეთს. დაძაბულ შეხვედრაში მეორე საჯარო სკოლის გუნდმა იმარჯვა და დამაჯერებელი ანგარიშის ძლია მეტოქეს. ტურნირის ორგანიზატორმა გამარჯვებული გუნდი თასით და მედლებით დააჯილდოვა. დასახელდა ტურნირის საუკეთესო ფეხბურთელები, რომლებიც სპეციალური სიგელებით დაჯილდოვდნენ. ძალიან კარგი თამაში იყო, მადლობა ჩემ გუნდელებს და ძალიან ძნელი მეტოქე. მოვიგე ჩვენ. დღეს იყო ფინალური შეხვედრა, სადაც გამარჯვა ოზურგეთის ნომერ მეორე საჯარო სკოლა. დიდი მადლობა მინდა გადავხადო მეორე ადგილოსას, ნარუჯის საჯარო სკოლას, მის დირექციას და სპორტის მასწავლებლებს. რავი, გამოვავლინეთ საუკეთესო ფეხბურთელები, ტურნირის საუკეთესო ფეხბურთელი დასახელდა გია აფხაზავა და გიორგი კიღურაძე. სპორტის სასახლეში გამართულ მინი ფეხბურთის ფინალს ვალერი მგელაძის ოჯახის წევრებიც დაესწრნენ. ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ ტურნირი ტრადიციული გახდება და მომავალ წელსაც ჩატარდება.